სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება, ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა და რაც თავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. გსურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველ მიზანს. მაშინ დაგვიკავშირდით 599 14 65 25 598 14 65 25. მოგესალმებით ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტო ჟურნალისტი მარიამ თექვაშვილი. მე მინდა გამოგზავნოთ ჩემ სკოლაში და გავესაუბრო ჩემი სკოლის დირექტორს ანა უშკინაშვილს. მას წამხარი გამიდავთ. მოგესალმებით ქალბატონო. მოგესალმებით ჩემო კარგ. ჩვენ ტელევიზია ინკოგნიტოს პატარა ჟურნალისტები ვართ და ვცდილობთ რომ დავიხოცოთ და გამოვიდეთ საინტერესო და კარგი მომავლის მქონე ჟურნალისტები, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ რესპონდენტებს. ახლა კი მინდა რამოდენიმე კითხვა დავისვა. რა კეთდება განსხვავებული ბავშვებისთვის თქვენ სკოლაში? ბავშვებისთვის ჩვენ სკოლაში ძალიან ბევრი საინტერესო რამ კეთდება. ჯერ ხედავთ ახლა როგორი გარემოა შექმნილი ბავშვებისთვის, ხო? არის ძალიან სასიამოვნო გარემო და არის ოჯახური სიტუაცია, თქვენც ხედავთ. კლასში არის სულ მცირე 10-15 ბავშვი და არის ინდივიდუალური მიდგომა ყველა ბავშვთან მიმართებაში. თუ რომელიმე ბავშვს რომელიმე საგანი გაუჭირდება, შეიციციმარი, ჩვენი პედაგოგები რჩებიან აქ და ყოველთვის ამეცადინება ხოლმე ამ ბავშვებს. და ყოველდღიურად ხდება გაკვეთილების გამოკითხვა, რაც იშვიათია სხვა სკოლებისგან განსხვავებით და არის გარდამავალი პერიოდი აქვს. პირველ სართულზე იციო საბავშვო ბაღის გვაქვს და გვაქვს დაწყებითი სკოლა. ხდება ბავშვის გადასვლა გარდამავალი პერიოდი ბაღიდან სკოლაში უმტკივნეულოდ. რითი გამოირჩევა ეს სკოლა სხვა სკოლებისგან? ეს სკოლა სხვა სკოლებისგან ბევრი რამით გამოირჩევა. ჯერ ერთი გამოირჩევა იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს საბავშვო ბაღების ქსელი ცეროდენა. 5 ფილიალი გვაქვს. და ჩვენთან გაზრდილი ბავშვები, ჩვენ საბავშვო ბაღში გაზრდილი ბავშვები, რომლებსაც ერთი წლიდან ვსდით, მოდიან ჩვენ სკოლაში სასწავლებლად. და ყველაფერი ვიცით ამ ბავშვების შესახებ, ვიცი. აი, გვერდზე რო გაიხედება, უკვე ვიცით რა უნდა ამ ბავშვს. კლასში ფაქტიურად არის ყველა ბავშვს აქვს ერთი და იგივე დონე, იმიტომ რომ საბურთალოზე გვაქვს ფილიალი, ცეროდენას ფილიალი, ვაკეში გვაქვს, მარჯანიშვილზე გვაქვს, ორთეჭალაში. ეს ბავშვები ყველანი ჩვენი გაზრდილი ბავშვები მოდიან ჩვენ სკოლაში. და აქედან გამომდინარე განსხვავებულია ჩვენი სკოლა მწიგნობა არის სხვა სკოლებისგან და გარემო თვითონ აი როდესაც ბავშვი შემოდის ჩვენთან სკოლაში არის აბსოლუტურად განსხვავებული. ყველა კედელი საკლასო ოთახიც კი რა შევსადეთ ჩვენთან საკლასო ოთახში, ხო? არის მოხატული და ბავშვი არის ბავშვი გარემოში. რაც რადიკალურად განსხვავდება სხვა სკოლებისგან. ახლა უცხოეთში თქვენ რო წამზადეთ და ნახოთ, ასე არის დიფერენცირებულია ყველა სკოლა, დაწყებითი სკოლა არის ცალკე შენობაში, საბაზო სკოლა არის ცალკე შენობაში და უმაღლესი სკოლა, ანუ 9 კლასიდან მე-11 კლასის ჩათვლით არის ცალკე შენობაში და ასეც უნდა იყოს და არაჩვეულებრივი გარემო აქ შექმნილი. და ბოლოს მინდა გადაცემის დასრულებამდე დავისვათ კიდევ ერთი კითხვა. გისმენთ. რა გულისხმობთ ჩვენ მომავლის ტელევიზია ინკოგნიტოს ბავშვებს? მომავლის ტელევიზია ინკოგნიტოს ბავშვებს ძალიან საუკეთესო სურვილებს უსურვებ, წარმატებულ ეთერს კი სურვებ, გამოსულიყავით ცნობილი ჟურნალისტები, ობიექტურად გაგეშუქებინოთ ყველა ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები და შეგეცვალოთ ქვეყანაში პოლიტიკური, სოციალური მდგომარეობა ქვეყნის სასიკეთოდ. წარმატებებს უსურვებ ინკოგნიტოს ტელევიზიას. მე ვიცი, რომ ჩვენი სკოლა მწიგნობარის ბავშვები ძალიან დიდი რაოდენობით და მრავალი წელიწადია უკვე დადიხართ სტუდია ინკოგნიტოში და სულ მუდმივად თვალყურს გადევნებთ და გახარებული ვარ თქვენი წარმატებებით. მადლობას გიხდით ყველაფრის. თქვენ დიდი მადლობა რომ შეწუხდით, მოგბრძანდით და ინტერვიუ აიღეთ ჩემგან. მე დროებით გეშვიდობებით და ისევ დაბრუნდები უფრო საინტერესო გადაცემებით. ვფიქრობ, ჩემ პირველი სიუჟეტი კარგად წარიმართა. თქვენთვის მუშაობდი მე ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს ჟურნალისტი მარიამ თექვაშვილი. მადლობა. ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს მეორე კურსის ჟურნალისტი ხატე რამხელიძე. დღეს მე მომზადებ რუბრიკას სახელწოდებით კამერა.
შეთვის კამერას. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ჩემს საყაროს სკოლაში. წამოვყენე კამერა. მინდა კითხვა დაგისვათ. როგორ ჩაიარა მარიამის თათაშვილის პირველმა სიუჟეტმა? მარიამ თათაშვილის პირველმა სიუჟეტმა მე მგონი არაჩვეულებრივად ჩაიარა, იმიტომ რომ მარიამი ზოგადად არის უნიჭიერესი, უჩხვიანესი გოგონა და მე დარწმუნებული ვარ, რომ მარიამს არასოდეს არ დაამწყდება ანაბასწავლებელთან ჩაწერილი პირველი სიუჟეტი. წარმატებას ვუსურვებ მარიამს. მადლობა. ახლა გადავინახოთ მარიამ თათაშვილს. მარი, როგორი შთაბეჭდილებები დაგეტოვა შენი პირველი სიუჟეტის ჩაწერა? პირადად მე ძალიან მომეწონა ეს სიუჟეტი, არ მეგონა თუ ყველაფერი ესე ადვილად დამთავრდებოდა. მადლობა. ახლა კი მინდა კითხვა დავუსვათ მთავარ ოპერატორს, მარიამ გარშაუაშვილს. მარი, როგორია შენთვის კამერასთან მუშაობა და ოპერატორობა? ძალიან მაგარი, მოგეთ ყველაზე კარგად მოვიგე ეგ პროფესია. თუმცა ჟურნალისტიკას არანაკლები მომწონს. მარიამის სიუჟეტზე ვიტყვი, რომ ძალიან კარგად გაართვა თავი, მიუხედავად იმისა, რომ პირველი იყო რესპონდენტმაც გამაოცა, იმიტომ რომ სასწავლად გახსნილი იყო, სასწავლად მეკობრული. მოკლედ მე მგონი ძალიან კარგი გამოვიდა. მადლობა. დიდ მადლობას გიხდით ყველას.